ქარელში მოსხელიშვილის ქუჩაზე მდებარე ხუთსართულიანი საცხოვრებელი კორპუსის ბინადრები დაზიანებული სახურავის შეკეთებას ითხოვენ ადგილობრივები 4 წლის წინ უხარისხოდ შესრულებულ სამუშაოებზე და უამინდობის დროს შექმნილ პრობლემებზე საუბრობენ. ისინი რეაგირებისთვის ადგილობრივ მერიას მიმართავენ. Ali ჩამოდის მაღლიდან, როცა წვიმს, მე ჩემ გულშიც წვიმს, ჩემ თავზე წვიმს. დარეჯან ელბაქიძე ქარელში მუსხელიშვილის ქუჩაზე ამ ხუთსართულიან კორპუსში ცხოვრობს. ამბობენ, რომ დაზიანებულია სახურავი, საიდანაც ყოველი უამინდობის დროს წყალის საცხოვრებელ სახლში ჩადის და იქ არსებულ ინვენტარს აზიანებს. ელბაქიძე იმასაც ამბობს, რომ პრობლემის მოსაგვარებლად საკუთარი სახსრებით მხოლოდ ის ადგილი შეაკეთა, სადაც წყალი ჟონავდა, თუმცა აღმოჩნდა, რომ სახურავი მთლიანად გამოსაცვლელია. მიდგია ჯამი თავის იმითი, რა ქვია, პილოტი და რომ არ იწვეთოს იქით-აქით. აივანზე ჩამოდის წყალი, ზალაშიც ჩამომდის წყალი და ორი შიფერი კი გამოვცვალეთ შვილო, მაგრამ ეს ორი შიფერი არაფერს არ ნიშნავდა ჩვენთვის და რავი, ახლა მთლიანად კრიშას ვერ შევცვლი მე ვერანაირად. როგორც მოსხელიშვილის ქუჩის მაცხოვრებლები ამბობენ, პრობლემის მოგვარება ქარელის მუნიციპალიტეტის მერია 4 წლის წინ შეეცადა, თუმცა მათი მცდელობა უშედეგო აღმოჩნდა. ადგილობრივები ირწმუნებიან, რომ წლების წინ საცხოვრებლის სახურავის შეკეთება უხარისხოდ მოხდა და სამუშაოები ისევ ხელახლაა ჩასატარებელი. ხიდი ევროპები აღარა ჩამონგრეული, მინგრეული და სულგან ეგრიერა. არავი გააკეთეს უბედურად, არა ვიცი. შვერიერი შიფერი იყო, ის შიფერი წაიღე წამოიღეს და დარჩა ესე გაუბედურებული. არ ვიცი გააკეთეს, მაგრამ ეგ როგორ არის დამტრეული, ეგ რა ხედეთ მაღლა. იქიდან პირდაპირ ჩამოდის და შემოდის შიგნით. ხო და რამდენჯერაც უთხარი, რა ვიცი, არავინ არ მოგაქცია ყურადღება და არ გაგვიკეთებს და. აკეთებენ, აკეთებთ, მაგრამ გაკეთებულს მე ვერაფერს ვერ ხედავ აქ. ეხლა მე ხუთი ზე ვარ. ჩამოიპირდაპირ საცავთან ლოგიზთან. აგიდასთან. უხარეს ხოთ არის. ზოგი ყუმად გაკეთეს, ზოგი რა პირველად აკეთებდნენ, ვერ გავიკეთე. მოსახლეობას პრობლემის მოგვარებას მერიაში ისევ დაპირდნენ. გულიაშვილის უწყებაში თქვეს, რომ საკითხს დეტალურად შეისწავლიან და თუ სამუშაოების მწარმოებელ კომპანიას საგარანტიო პერიოდი არ აქვს გასული სახურავის შეკეთებას, ისევ ის უზრუნველყოფს. თუ ეს ასე არ იყო, მაშინ მოსახლეობამ პრობლემის მოგვარებაზე განაცხადი ხელახლა უნდა შეიტანოს. თუ საგარანტიო პერიოდი არ იქნება გასული, სამუშაოების მწარმოებელ კომპანიას მიმართავს მუნიციპალიტეტი ხარვეზების გამოსწორების მიზნით და კიდევ ერთხელ ამბობ, თუ საგარანტიო პერიოდი არის გასული ამ შემთხვევაში, მაშინ ახალი პროგრამით შეუძლია ნებისმიერ სურვილს ისარგებლოს და ნებისმიერ ფინანსთ მესაკუთრეთა ამხანაგობას ამ პროგრამით. მუსხელიშვილის ქუჩის მცხოვრებლები იმედოვნებენ, რომ მერია მათ პრობლემებს გულთან ახლოს მეიტანს და დახმარებას გაუწევს. ადგილობრივებს აღნიშნული პრობლემა უკვე მესამე წელი აქვთ.